შინაგან საქმეთა ახალ მინისტრს 6 მოადგილე ეყოლება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს დებულების დამტკიცების შემდეგ საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებაში შესული შესაბამის იცვლილება საკანონმდებლო მასნეში უკვე გამოქვეყნდა. აქამდე მინისტრს ჰყავდა პირველი მოადგილე და 4 მოადგილე, რომელთაგან ერთი ამავდროულად სასაზღვრო პოლიციის უფროსი იყო. ბრძანებაში შეტანილი იცვლილებების მიხედვით კი ახალ მინისტრს ეყოლება პირველი მოადგილე და 5 მოადგილე, რომელთაგან ერთი ამავდროულად საქართველოს სასაზღვრო პოლიციის უფროსი იქნება. მეორე გავაჩერეთ იმის ჩვენ დავნიშნეთ ის საზრდასრულები დეპარტამენტს ხელმძღვანელად 26 ხურვალე მომხრემ ჩვენი თავი ხურა იყო კრიმინალური სტრუქტურა